მე დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს იმედის კლინიკის ორსულთა პათოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელს მიან გინეკოლოგს ქალტონ ლიკა ლუაშვილს. მოგესალმებით ლიკა, დიდი მადლობა. მე წარგადგინათ ასე, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენი ძალიან რთული სამუშაო გრაფიკი და ვიცი რას ნიშნავს, როდესაც 1 საათი ახერხებთ გასვლა სადმე და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორედ თქვენ უპასუხებთ კითხვებს, რომელიც ეხება რთულად მიმდინარე ორსულობას, იმიტომ რომ სამწუხაროდ ყველას არ აქვს შესაძლებლობა ყველა ექიმს, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს, უპასუხოს ასეთ კითხვებს, რომელიც რთულად მიმდინარე ორსულობას და ორსულობის დროს წარმოქმნილ პათოლოგიებს ეხება. მოგესალმებით, მე ვილაპარაკე, თქვენ არ დაგაცადეთ. საღამოშიდობის მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა რადიო ფორტუნას ასეთი შემეცნებითი ჰოლდინგს სრულიად შემეცნებითი გასართობი და საინტერესო რეიტინგული გადაცემებისთვის მოგესალმებით სრულიად საქართველოს მსმენელებს. ქალტონ ლიკა, მოდით დავიწყოთ მთავარი შეკითხვით, რომელიც ეხება აი წამოვიდა, ვიცოდი რომ წამოვიდა და ბევრი კომენტარი და ბევრი ადამიანი უყურებდა ლაივს. მე შევახსენებ პროფესიონალს, რომ ხვალ უკვე რადიო ფორტუნას და ავტორადიოს ვებგვერდებსა და სოციალურ ქსელში შეგიძლიათ ვრცლად გაეცნოთ ინტერვიუს როგორც ბეჭდვითი ფორმით, ასევე წაიკითხოთ, მოისმინოთ და ასე შემდეგ. პირველი კითხვა ეხება ნაადრევ მშობიარობას. ეს ერთგვარი პათოლოგია, რომელსაც ყველა ორსულს შეშლია უკლებლივ და ამიტომ მინდა კითხოთ, რა შეიძლება გამოიწვიოს ნაადრევი მშობიარობა. მესმის რომ მიზეზი უამრავია და თქვენ ამ მიზეზებზე ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ და გიწევთ შეხება, მაგრამ თავარი თუ შეიძლება გამოვყოთ ამ მიზეზებს შორის. ძალიან საინტერესო შეკითხვა. რასაკვირველია, ორსული ყველა არის გარკვეული რისკის ქვეშ საიმისოდ, რომ ეს პათოლოგია მას ჩამოუყალიბდეს ორსულობის განმავლობაში, თუმცა მედიცინა წინ მიდის, ჩვენც ვიზრდების და არსებობს გარკვეული ადამიანთა ჯგუფები, რომელთანაც უფრო მეტად არის მოსალოდნელი ამ გართულების ჩამოყალიბების ალბათობა, შესაბამისად ჩვენ პრევენციის უამრავი საშუალება გვაქვს და გაგვაჩნია და მეტნაკლებად მართვად იხდება ეს პათოლოგიაც. რაც შეეხება იმ ჯგუფებს, რომელებს უფრო მეტად შეეხება ეს პრობლემა, აქაც ბევრი ობიექტური და სუბიექტური მიზეზი არსებობს, ეს იწყება თვითონ გინეკოლოგიური და სამიანო პრობლემებიდან, თავდება სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობითაც, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ისეთ სუბიექტურ მდგომარეობას, რომელშიც უშუალო ბრალეულობა, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში მიუძღვით უშუალოდ ორსულებს, თამბაქოს მოხმარებლებს, ალკოჰოლის მოხმარებლებს. ძალიან ბევრი ფაქტორია, რომელთა შესახებაც ჩვენ ვიგებთ ორსულობის მეთვალყურეობის დროს. საწყის ეტაპზეც, როდესაც პაციენტი აკითხავს ექიმს, გამოყავს ეს, ასე ვთქვათ, ცოტა ისეთი საშიში ტერმინოლოგია გვაქვს ზოგიერთ მდგომარეობასთან მიმართებაში ექიმებს, რისკის ჯგუფები და შესაბამისად მომეტებული რისკის მქონე ადამიანებს ჩვენ ვუნიშნავთ სხვა მეთვალყურეობას, ჩვენ სხვანაირად ხელმძღვანელობთ მათ ორსულობის მართვის დროს. ანუ ეს არ არის ის სტანდარტული მეთვალყურეობა, რომელიც აქვთ ხოლმე ორსულებს, რომლებსაც როგორც წესი ასეთი რისკები არ გააჩნიათ. თუმცა თქვენ არაერთხელ გითქვამთ, რომ რისკი, ვთქვათ, რაღაც გართულები შეიძლება ორსულობის ნებისმიერ ვადაზე გაჩნდეს, ნებისმიერ სიტუაციაში და ნებისმიერ ასაკში მათ შორის. ამიტომაც მუდმივ მეთვალყურეობას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა და ცხადია, ქალტონ ლიკას ყავს ორსულები, რომლებიც მათ შორის ძალიან რთულად სამართავია და ასეთები მყავს ნანახი მრავლად და მათ შორის ორსულები, რომელთა ორსულობაც მიმდინარეობს, მადლობა ღმერთს, ძალიან კარგად. სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ ლიკა ლუაშვილი არის იმ ექიმებს შორის, რომელთა პაციენტების მიერ გართულებული ორსულობების გამოსავალი, ანუ შედეგი, რომელიც მოდის, ერთ-ერთი საუკეთესოა და ამ მხრივ მე ძალიან მიხარია, რომ თქვენ ხართ სწორედ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ტყვიაზე ვისაუბრე. ჩვენ გქონდა ამაზე ძალიან ვრცელი გადაცემა, ოღონდ ბავშვებთან მიმართებაში. მე მახსოვს ბატონმა თემურ მიქელაძემ ძალიან ვრცლად აღწერა, რა რისკი შეიძლება გამოიწვიოს სისხლში ტყვის მაღალმა შემცველობამ. ისაუბრა იმაზე, საიდან მოდის ეს რისკები, მაგრამ საბოლოო ჯამში სიმართლე გითხრათ, ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა დაგვრჩა. იცით რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვერ გავიგეთ ჯამში რა გამოსავალი არსებობს ასეთ სიტუაციაში. მე პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რას გვიზავს ეს ტყვია, რას უზავს ეს ტყვია ორსულებს, ვისთვის არის ის განსაკუთრებით საშიში, დაუშვათ დედისთვის, მაყოფისთვის და რა ეტაპზე ორსულობის რა ვადაზე უნდა გაკეთდეს
მოხდეს ეს კვლევა, საჭიროა კი ამ კვლევის გაკეთება, აი ეს მინდა გკითხოთ. ძალიან საინტერესო შენიშვნა იყო და შეკითხვაც ასევე რასაკვირველია, როდესაც ჩვენ საუბრობთ მოსალოდნელი ნაადრევი მშობიარობის რისკებს შორის, რომელიც არც თუ ისე უამრავია, როგორც ჩვენ ხა აღწერეთ, ერთ-ერთი რისკის ჯგუფი, ერთ-ერთ რისკს მიეკუთვნება პრობლემების განვითარების გაზრდა იმ შემთხვევაში, როდესაც არასათანადო ანტენატალური მეთვალყურეობა ხდება და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს თითოეული ვიზიტი ექიმთან არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენმა სახელმწიფომ ძალიან ისე კარგად აუვა და კომპეტენტურად ხარ ფეხი, მაგრამ ტყვიასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ დედასთან მიმართებაში იგივე პრობლემების ჩამოყალიბება შეუძლიათ, რაცაც თქვენ უკვე ბრძანეთ და ბატონ თემურს არაერთხელ უსაუბრია და ძალიან კვალიფიციურად და კომპეტენტურად. კონკრეტულად ორსულობის პერიოდში არის მოცემულობები იმის თაობაზე, რომ მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა ნაყოფის ასეთ პათოლოგიაზე, როგორც არის ნაყოფის საშვილოსნოში და ზრდის შეფერხების ჩამოყალიბების ალბათობა, რომელიც ასევე არის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი ნაადრევი მშობიარობის, ახალშობილთა სიკვდილიანობის და ასე შემდგომ. შესაბამისად, გარდა იმ სხვა პროცესების და მოვლენების, რომ ტყვით ზედმეტად გაჯერების, ეს მძიმე მეტალით გაჯერების დონე განაპირობებს უფრო მეტად ისეთი პრობლემების წინ წამოსვლას წინაპლანზე, როგორც არის ორსულთა ანემიები და ასე შემდეგ. რაც შეეხება ტყვიაზე სკრინინგს, მინდა გითხრათ, რომ მოწინავე ქვეყნები მთელ მსოფლიოში რუტინულად ეწევიან ორსულთა სკრინინგს ტყვიასთან მიმართებაში, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები და ასე შემდგომ და საქართველოშიც ჩვენც ავობით ფეხი მხარი ამ წინ გადადგმულ ნაბიჯს მსოფლიო მედიცინის და დღესდღეობით უკვე არსებობს საქართველოში ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული რაღაც პროგრამა, რომელი პროგრამითაც შედარებით შეღავათიან თანხებად შეუძლია ორსულს, რომ ეს ინფორმაცია მიიღოს. მეტად მნიშვნელოვანია, რომ ინფორმირებულობა ჩვენი ექიმის და პაციენტის ხდებოდეს ორსულობის პირველ და მეორე ტრიმესტრში. და თუ არ არის ამის საშუალება, შეგვიძლია რომ გამოკვლევა ჩავატაროთ ლაქტაციის პერიოდშიც კი. რძეში ისაზღვრება ტყვის შემცველობა და მინდა გითხრათ, საქართველოდან ჩასულ რამდენიმე პაციენტს, რომ განესაზღვრა შტატებში ტყვის შემცველობა რძეში, ჩემდა გასაოცრად იქ აუგრძალეს ძუძუთი კვებაც კი, რაც მსოფლიო მედიცინა ებრძვის ხელოვნურ საკვებს მოგეხსენებათ და ჩემთვის იყო ძალიან გასაოცარი, იმდენად დიდი მნიშვნელობის არის ეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და ჩვენთანაც, მით უფრო რომ ასეთი ეკოსისტემა გვაქვს, ასეთ პირობებში გვიწევს ცხოვრება. დიახ, აი ამ პირობებზე მინდა გკითხოთ, კარგად ახსენეთ და გავაგრძელებ ამ თემას. გამომდინარე იქიდან, რომ პრინციპში რისკ ფაქტორებს გარემოდან მომდინარე ჩვენ ვერაფერს ვერ ვუზავთ, ხომ? იმიტომ რომ იმის დამიხედვით თქვათ, რომელ უბანში ვცხოვრობთ, სად არის ტყვით დაბინძურების საფრთხე უფრო მაღალი და ასე შემდეგ, წამთ თუ არა განაპირა გზებზე ნაკითხილს და ასე შემდეგ. ამის და მიუხედავად, თუ მოხდა ფაქტი ფაქტად, რომ დაფიქსირდა ტყვის მაღალი შემცველობა, რომელიც აღემატება იმ ზღვარს, რომელიც არის დასაშვები, ვთქვათ, ქალის ორგანიზმში. რა გამოსავალი არსებობს ამ დროს? ვიცით, რომ პრაქტიკულად შეუძლებელია ტყვის განდევნა ორგანიზმიდან. ძალიან სწორი შენიშვნა. რასაკვირველია, ჯერ ასეთ არსებობს, მინდა გითხრათ, პრაქტიკულად შეუძლებელი არ არის, პრაქტიკულად შესაძლებელია, მაგრამ ის მეთოდები, რა მეთოდითაც პრაქტიკულად შესაძლებელია. ეს დეტოქს თერაპიის ჩატარება ორსულში სამწუხაროდ არის უკუნა-ჩვენები, თუმცა საქართველოში შემუშავებული არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ პროგრამა, რომელთაც მინიმუმამდე შეიძლება რომ ეს დეტოქსიკაცია მოხდეს დედის და შესაბამისად ნაყოფისთვისაც იყოს ნაკლები საფრთხის მომტანი და ალბათ ჩვენც ჯერჯერობით მხოლოდ სამწუხაროდ იმ კურსით მივდივართ და მივემართებით, რომ ძუძუთი კვების დროს ასეთი მაღალი მაჩვენებლების შემთხვევაში მაინც ძუძუთი კვების აკრძალვის პირობებში მოვახდინოთ პრევენცია ახალშობილის ტყვით
გაჯერების. თუ შეიძლება აქ ჩაგეკითხებით, აი, როდესაც ჩვენ საუბრობდით, რომ დღეს მოწოდებულია თქვენ ახსენეთ, თქვა ჯანდაცვის სამსწროს მიერ უკვე რეკომენდაციის დონეზე რომ ჩატარდეს აღნიშნული სკრინინგი, მაგრამ იცით რა მინდა გკითხოთ, დამოკიდებულია თუ არა ეს მაინც თქვა აი ინდივიდუალურ ფაქტორებზე. აი, მაგალითად გკითხავთ, თქვა ორსული, რომელიც იზრდება შორს მეგაპოლისისგან იზრდება, თქვა, რომელიც ცხოვრობს მოშორებით ქალაქისგან, რომელსაც ნაკლებად აქვს საფრთხე, თქვა, სოფლად და ასე შემდეგ იმყოფება. აი, ასეთ შემთხვევებში საჭიროა თუ არა, ანუ ყველასთვის საჭიროა თუ არა, ეს მინდა გკითხოთ. წამყვან ქვეყნებში, სადაც ფინანსდება ეს კვლევა და სადაც არის სახელმწიფო პროტოკოლებით და გაიდლაინებით დამტკიცებული, რასაკვირველია რუტინულად, ანუ რისკის ჯგუფების და ფაქტორების მქონე ორსულთა გარეშეც აბსოლუტურად ყველა ორსულს უტარდება. საქართველოში ფინანსურ ეკონომიური მდგომარეობიდან გამომდინარე შესაძლოა ჩვენ გამოვყოთ შემდგომში რისკის ჯგუფები ამ ეტაპზე, ვინაიდან თვითღირებულებას იხდიან მხოლოდ პაციენტები და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ინტერესი მოდის ორსულთა მხრიდან, პრაქტიკულად 100-დან 90% მაინც ცდილობს, რომ ჩაიტაროს ეს გამოკვლევა და ჩემ დასასიხარულოდ ჯერჯერობით ძალიან მოკლე პერიოდია, 1 აპრილიდან ხორციელდება ეს გეგმა და ჩემ დასასიხარულოდ ჩვენ სიმწირე პაციენტებში, ვინც ჯერჯერობით გაიარა ეს ტესტირება, ჯერ ასეთი მნიშვნელოვანი პრობლემები არ დაგვიფიქსირებთ. ქალბატონ ლიკა, იცით რა მინდა გკითხოთ, ჩვენ გადაცემის დასაწყისში ნაადრევ მშობიარობაზე დაგისვით შეკითხვა, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც აქ მინდა გკითხოთ და ალბათ ყველას გაუჩნდება ეს კითხვა, ვისაც ეშინია ამ პროცესის და ვის არ ეშინია პრინციპში, ძალიან ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ესეთი შიშია, რომელიც აბსოლუტურად ნორმალური პრინციპში, რომელიც შეიძლება ორსულს ჰქონდეს, ვინ არის ანუ რა არის რისკ ფაქტორი, თქვათ, ნაადრევი მშობიარობის, სანამ ცოტა რთულად მიმდინარე ორსულობაზე გადავიდოდე. ნაადრევი მშობიარობის რისკ ფაქტორს წარმოადგენს არადამაკმაყოფილებელი ნაკვებობა, დედის სადავალი სოციალური სტატუსი, თამბაქოს მოხმარება, ალკოჰოლის მოხმარება, ჩვენთვის ესეთი სანატრელი სხეულის მასის დაბალი მონაცემები, ძალიან რომ გვიყვარს ტანწერწეტა გარეგნობის გოგონები, დედის წონა ორსულობამდელი 50 კილოგრამზე ნაკლები და ეს სხეულის მასის ინდექსი 18.5-ზე ნაკლები. და ძალიან ისეთი ანამნეზური მონაცემები, რომელიც ასოცირებული არის სამიანო გინეკოლოგიურ პრობლემებთან ან თანხლებ დაავადებებთან, მაგალითად ისეთთან, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი, ჰიპერტენზია და ასე შემდგომ. მნიშვნელოვანია აგრეთვე დედის ასაკი, როგორც თქვენ ბრძანეთ, 19 წელზე ნაკლები და 35 წელზე მეტი ასაკის მქონე ქალბატონებში უფრო მეტად არის მოსალოდნელი ნაადრევი მშობიარობის მოსალოდნელის ჩამოყალიბება. ასევე ბევრი სპონტანური აბორტები, ხელოვნური აბორტები, განსაკუთრებით დიდ ვადებზე სელექტიურ აბორტებს რომ მიმართავენ ჩვენი ქალბატონების სქესთან დაკავშირებით, ანუ 12 კვირის შემდგომი აბორტები ზრდის ამ რისკებს, ნაადრევი მშობიარობები ანამნეზში, საშვილოსნოს განვითარების პათოლოგიები, თვითონ ანატომიურ პათოლოგიებს გულისხმობთ და ასევე სიმსივნურ პათოლოგიებს, ისეთი როგორც არის მაგალითად საშვილოსნოს მიომა, საშვილოსნოს ყელის პათოლოგიები, რომელთა გამოც ქალბატონებს დაჭირდათ საშვილოსნოს ყელის კონიზაცია და ასე შემდგომ. ასევე მინდა გითხრათ, რომ არსებობს ძალიან საინტერესო ტესტი, ეს ტესტის ჩატარება შეგვიძლია ჩვენ იქამდეც. პრინციპში მინდა გითხრათ, რომ მისი ღირებულებიდან გამომდინარე სამწუხაროდ რუტინულად ყველა ორსულზე არ ვატარებთ, თუ არ არიან ისინი განსაკუთრებულად მძიმე რისკის ჯგუფს თუ არ მიეკუთვნებიან. ამ ტესტს ჩვენ ვუწოდებთ ფეტალური ფიბრონექტინის ტესტს და მისი გარკვეული მონაცემების შემთხვევაში ჩვენ უკვე 12-დან 22 კვირის ვადამდე შეგვიძლია ვიცოდეთ, ანუ მოსალოდნელ ნაადრევი მშობიარობის დადგომამდე შეგვიძლია ვიცოდეთ, რომელი ქალია ამ პრობლემის წინაშე უფრო მეტად, ძალიან მიახლოებული თითქმის 100%-თან რისკის ჯგუფის ქვეშ. ზოგადად განვუმარტავ ჩვენს ქალბატონებს, ჩვენს საყვარელ ორსულებს, რომ ნაადრევი მშობიარობა ითვლება მშობიარობა ორსულობის 22 კვირისა და 0 დღიდან დაწყებული 36 კვირის და 6 დღის ჩათვლით. მოგეხსენებათ 27 კვირიდან მშობიარობა არის უკვე დროული, თუმცა
ბევრი მათგანი უფრთხის ხოლმე, რომ მაინც და მაინც 40 კვირამდე კვირაზე არ მშობიარობს, ეწყებათ შავი სამშობიარო მოქმედება 37 კვირაზე, 38-ზე და ეწყებათ პანიკა, რომ ეს არის ნაადრევი მშობიარობა. არა, 36 კვირის და 6 დღის ჩათვლით. 22 კვირიდან. გასაგებია, აბსოლუტურად ამწურავი პასუხი იყო რისკ ფაქტორებზე. ახლა გადავალთ თუ შეიძლება და გკითხავთ რთულად მიმდინარე ორსულობაზე. საერთოდ ეს ესეთი პირობითი ტერმინია, რომელსაც ხშირად ქალბატონები თავისით ხმარობენ ხოლმე თვითნებურად, იმიტომ რომ როცა მათ ფიზიოლოგიური შეგრძნებების დონეზე ყველაფერი ისე არ აქვს, როგორც უნდათ რომ კონდეთ, ამბობენ რომ ორსულობა რთულად მიდის, მაგრამ ერთია ისინი რას ამბობენ, მეორეა ვთქვათ კვალიფიციური ექიმი რას ეუბნება მას. ანუ რა დროს შეიძლება ჩაითვალოს ორსულობა გართულებულად და აქაც მინდა გკითხოთ, რამ შეიძლება გაართულოს ორსულობა? აი, პათოლოგიურ ორსულობაზე როცა ვსაუბრობთ, რას გულისხმობს ეს ტერმინი? რა დროს ითვლება ორსულობა ასეთ ორსულობად? მოსალოდნელი პათოლოგიური ორსულობის ჩამოყალიბების არამხოლოდ მოსალოდნელ ნაადრევ მშობიარობასთან მიმართებაში არსებობს რისკის ჯგუფები, არამედ სხვა პათოლოგიებთან მიმართებაში. ეს შეეხება იგივე იმ ჩვენს აღნიშნულ საშვილოსნოში და ზრდის შეფერხების სინდრომს, იგივე პრეეკლამსიას, ორსულთა ასეთ დაავადებას, რომელიც მაღალი არტერიული წნევით მიმდინარეობს, შეშუპებით, ცილის გაჩენით ჩარჩი და სხვა პრობლემებს, მათ შორის გენეტიკურ პრობლემებსაც. მე არ ვიცი, პაციენტების უმრავლესობა და უმეტესობა რთულ ორსულობად მიიჩნევს ხშირ შემთხვევაში ისეთ ორსულობას, როდესაც ადვილად იღლება, როდესაც აქვს ცოტა ისეთი დისპეპსიური მოვლენები, ცოტა მომეტებული ძილიანობა, მოთენთილობა, ინდივიდუალური არის მათი აღქმები, მაგრამ სამიანო პრობლემების კუთხით და თვალსაზრისით აი ასეთი ჯგუფები გამოიყოფა ჩვენს მიერ და თქვენ რაც ბრძანეთ, რომ ყოველ ვიზიტზე და ყოველთვის შეიძლება არა რისკის მქონე ჯგუფში შემავალი პაციენტის გადასვლა რისკ ჯგუფშიც, რასაკვირველია, ესეც მოსალოდნელია, ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ ხვდებოდეთ და მოხვდეთ პირველ ანტენატალურ ვიზიტზე გარკვეული რისკის ჯგუფში, რომ თქვენ აუცილებლად გაგვითარდებათ ეს პრობლემა, არა და იმ ადამიანებს, რომელიც იმ პირველ ვიზიტზე ვერ მოხვდებიან ამ რისკის ჯგუფში, მათ არ აქვთ ამის ალბათობა, რასაკვირველია კი. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი და აუცილებელი არის სწორად დაცვა რეკომენდაციების, რომელსაც გასცემს ექიმი კონკრეტული ვიზიტიდან კონკრეტულ ვიზიტამდე. იმიტომ რომ თავის არიდება, მიყურადება ან რაღაცის არ შემჩნევა, თავისთავად შეიძლება იყოს გართულების მიზეზი და ესეთი შემთხვევები სამწუხაროდ ქართულ რეალობაში არის ხოლმე ძალიან ბევრი. პათოლოგიებზე ვსაუბრობთ და აუცილებლად მინდა გკითხოთ გენეტიკურ პათოლოგიებზე, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთი შიშის მომგვრელი ფაქტორია ხოლმე ქალბატონებში და ცხადი არ იგულისხმება მხოლოდ თქვათ ერთი რომელიმე პათოლოგია, მრავალობით პათოლოგიაზე შეიძლება იყოს საუბარი, მაგრამ არსებობს ვიცით სპეციალური ტესტები, რომელიც საქართველოშიც უკვე კეთდება და ეს ტესტები ჩვენ ჯამში გვაძლევს პასუხს, ვართ თუ არა აქაც რისკ ჯგუფში ნაყოფთან მიმართებაში სხვა გენეტიკური პათოლოგიებისა. ვიცით რომ ერთ-ერთი ასეთი კვლევა და სკრინინგი ეს არის ორსულობის 12 კვირაზე გასატარებელი, როცა თქვა ჩვენ ნახულობთ კისრის ნაკეთს და მეტნაკლებად ვიღებთ. თუმცა თქვენც არაერთხელ გითქვამთ, რომ ეს არ არის აბსოლუტურად ზუსტი კვლევა, რომელიც გვაძლევს სწორ პასუხს. აი გენეტიკურ ტესტებზე, რომლებიც ბევრია, სხვადასხვა ვადაზე კეთდება ორსულობის და ცხადია, რომ აქაც თქვენთან მაქვს კითხვა, რომელიმე ტესტი თქვენთვის, როგორც ექიმისთვის, რომელსაც ხშირად გაქვთ შეხება ასეთი ტიპის პათოლოგიებთან, არის თუ არა 100%-იანი და ყველაზე მიახლოებული? ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. რასაკვირველია, ერთი კონკრეტულიც არსებობს და მე თქვენ უკეთეს გეტყვით, ზოგადად გენეტიკური ტესტების უმეტესობა ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ უშუალოდ ორსულობის პერიოდში. ამას ქვია პრენატალური ტესტები, მაგრამ მედიცინა მინდა გითხრათ, წავიდა იმდენად შორს, რომ არსებობს უკვე პრეიმპლანტაციური ტესტი. ნუ რასაკვირველია, ამ პრეიმპლანტაციური ტესტის წარმოება ჩვენ შეგვიძლია იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვაკეთებთ ინვიტრო განაყოფიერებას და ემბრიოგენეზის პროცესში ემბრიონიდან ხდება ამ მასალის მიღება. და მე მინდა გითხრათ, რომ არა მხოლოდ იმ პაციენტებისთვის არის ეს ფუფუნება, რომელიც უნაყოფო წყვილებს მიეკუთვნებიან, არამედ მათთვის სამკურნალო ვარიანტად შეგვიძლია განვიხილოთ, რომელთაც აქვთ ანამნეზში, გაგიგიათ ალბათ თქვენ ყველა ორსულს
მრავალჯერადი თვითნებითი აბორტები, ანუ მრავალჯერადი თვითნებითი შეწყვეტები. აღმოჩნდა, რომ ეს მრავალჯერადი თვითნებითი აბორტების განვითარება ძალიან დიდ პროცენტში ყოფილა დაკავშირებული სხვადასხვა ქრომოსომულ აბერაციებთან, ან ეუპლოიდიასთან, თუ შეიძლება მოკლედ გაგიმარტავთ, ეუპლოიდია არის ის, რომ ადამიანს აქვს 46 ქრომოსომა, ამას ქვია ეუპლოიდია, ან ეუპლოიდია, როდესაც 46 ქრომოზომაზე მეტი, მაგალითად, ან ეუპლოიდია არის, თქვათ, დაუნის სინდრომი, როდესაც არის ადამიანი 47 ქრომოსომის მატარებელი და არამხოლოდ ამ პროცესების შეგვიძლია ჩვენ პრეიმპლანტაციური ტესტების ჩატარება, არამედ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ისეთი გენეტიკური გამოკვლევები, რომლებიც ჩვენ გვამცნობს ისეთი დაავადებების ჩამოყალიბებასთან და ალბათობასთან, რომელსაც ქვია თრომბოფილია. აი ამ თრომბოფილიის დროს იმდენად პოლიმორფოზი ხდება ქრომოსომებში, რომ ეს პოლიმორფოზული ქრომოსომები განაპირობებენ პათოლოგიურ სისხლის შედედების სისტემის განვითარებას, ქორიონის ძალიან ესეთი პატარა წარმონაქმნებია ეს ქორიონის ფუსუსები, მათი სისხლძარღვოვანი კვებას შეეხება და იმდენად სუსტ კაპილარებში რომ მოხდება პათოლოგიური თრომბის გაჩენა, ეს უკვე იწვევს ნაყოფის დაღუპვას. საქართველოში უკვე მრავალი წელია ეს კვლევები ტარდება. მინდა გითხრათ და ძალიან ამაყები ვართ ამ მხრივ და მნიშვნელოვნად დაწია ამ კვლევების წინასწარ წარმოებამ ესეთი პრობლემები, როგორც არის თვითნებითი აბორტები და ორსულობის შეწყვეტები. აქ საუბარი არის სიკვდილიანობაზე, ინტრანატალურ, ანუ უშუალოდ არაცოცხალი ახალშობილის დაბადება და მერე დაღუპვა, არამედ უკვე მკვდარი ახალშობილი მკვდრად-შობადობის პროცესშიც კი აქვს ძალიან ესეთი წამყვანი და დადებითი მნიშვნელობა. იმიტომ რომ ჩვენ სამკურნალოდ რომ ვთქვით ხელოვნური განაყოფიერება, ნამდვილად შეიძლება წავიდეს ადამიანი ამ დათმობაზე, რომ მას, როდესაც 10-ჯერ, 15-ჯერ შეიძლება შეუწყდეს ორსულობა, მან გაჩაიტაროს ხელოვნური განაყოფიერება იმისათვის, რომ გამორიცხოს ან ეუპლოიდია, რაზედაც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ. მესმის. ესენი არის ძირითადად შეუთავსებელი სიცოცხლესთან შეუთავსებელი პრობლემების წარმოქმნა. კი არსებობს ისეთი გენეტიკური ანეუპლოიდური ტიპები, როგორც არის 21 ქრომოსომის ტრისომია, დაუნის სინდრომს რომ ვუწოდებთ ხომ, არსებობს სიცოცხლესთან შეთავსებადებიც ხომ, მე-18 ქრომოსომის ედვარდსის სინდრომი, მე-13 ქრომოსომის პატაუს სინდრომი და ასე შემდეგ. კიდევ უკეთეს გეტყვით, არსებობს ჯეიკობსის სინდრომი, ტერნერის, არსებობს ისეთი ანეუპლოიდური სიტუაციები, როდესაც არის შეთავსებადი სიცოცხლესთან, თუმცა უმეტესი მათგანი სიცოცხლესთან შეუთავსებელია და ამიტომ წყდება მოცლად-ყოფნის პერიოდში ნაყოფის სიცოცხლე. და იქიდან გამომდინარე კონკრეტულად რა ანამნეზთან გვაქვს საქმე კონკრეტულ პაციენტთან მიმართებაში, უკვე ექიმი იღებს გადაწყვეტილებას, რომელი ტესტი შეიძლება მისთვის იყოს აუცილებლად. ორსულობის პერიოდში თქვენ სწორად აღნიშნოთ, არსებობს 12 კვირის ვადა, როდესაც ორმაგი გენეტიკური ტესტი შეგვიძლია ვაწარმოოთ ჩვენ, არსებობს ორსულობის 16-18 კვირის ვადა სამაგი გენეტიკური ტესტი, აბსოლუტურად 100-დან 100%-ში აი ეს სიცოცხლესთან შეთავსებადი პროცესების ამ ტრისომიების გამორიცხვა შესაძლებელი არის ისეთი გენეტიკური ტესტით, რომელსაც ქვია ამნიოცენტეზი და ეს ტესტი მოგეხსენებათ ტარდება 20-დან მაქსიმუმ 22 კვირის ვადამდე და კიდევ უკეთეს მოგახსენებთ, რომ 99%-იანი სიზუსტით არსებობს ჰარმონი ტესტის ეგრეთ წოდებული ჩატარების საშუალებაც, რომელიც 99%-ში გამორიცხავს ამ პრობლემებს ორსულობის უკვე 10-დან 11 კვირის ვადის ჩათვლით. კი, ეს ტესტი აი ერთ-ერთი ყველაზე ისეთია, ბოლო დროს აი პრენატალურ ტესტებს თუ შეეხება და როგორც გითხარით, არსებობს აი ეს ამ ტესტების ჩასახვამდელი ტესტების გაკეთების საშუალებაც და პრეიმპლანტაციური, ანუ ჩასახული, მაგრამ ვიდრე იმპლანტაცია მოხდება ხელოვნური განაყოფიერებით, ანუ საშვილოსნოს ღრუში
იმპლანტაცია ემბრიონის ამ ყველაფრის გამორიცხვის საშუალებაც, რომელიც ასევე 100%-იანი სიზუსტით ხორციელდება. გასაგებია, ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი მოსასმენად. ერთის მხრივ განსაკუთრებით მაშინ როცა იმ რთულად მიმდინარე ორსულობებსა თუ ნაადრევი მშობიარობის რისკებსა და ასევე ტყვით გამოწვეულ შესაძლო გართულებებზე საუბრობდით, ის ძირითადი პრობლემებია, რასაც შეიძლება ნებისმიერი ორსული წააწყდეს ორსულობის დასაწყისიდან დასრულებამდე. მე ძალიან მიხარია, რომ ამ თემაზე თქვენ ისაუბრეთ კონკრეტულად გადაცემაში, იმიტომ რომ თქვენ კონკრეტულად ყოველდღიურ რეჟიმში გაქვთ შეხება მათ შორის ძალიან მძიმე შემთხვევებთან და მე ძალიან მიხარია, რომ გამოსავალი ამ შემთხვევების ხშირად არის ხოლმე ძალიან კარგი. რა უნდა ვქნათ პრინციპში თუ ასეთ შემთხვევასთან გვაქვს საქმე, ჩვენ გვყავს ექიმი, რომელიც ამ სიტუაციაშიდან ძალიან ხშირად პოულობს გამოსავალს და მე ძალიან ვამაყობ და მიხარია ამით. ქალტონ ლიკა, რა მინდა გთხოვოთ, სანამ დაგემშვიდობებით, თქვენ ახსენეთ წეღან ინვიტრო განაყოფიერება, ოღონდ სხვა ნაწილში. კი, თქვენ ახსენეთ ასევე შემთხვევები, როდესაც შეიძლება მიმართოთ ამას, აი მაგალითად შეწყვეტილი ორსულობები ახსენეთ გადაცემის ბოლო ნაწილში საუბრისას. მე მინდა აქვე გთხოვოთ, რომ როცა ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით ერთმანეთს, მე ვიცი, რომ თქვენ გარდა ორსულებისა ყავთ პაციენტები, რომლებსაც აქვთ ხანგრძლივი პრობლემები ორსულობის დადგომასთან დაკავშირებით, ხო, აი უშვილობასთან დაკავშირებული პრობლემები. ძალიან მინდა რომ ერთი გადაცემა ამას მიუძღვნათ და კონკრეტულ ჩვენებას, როდესაც აი თქვენ გასცემდით რეკომენდაციას ინვიტრო განაყოფიერების გაკეთების. თქვენ ალბათ ახლა მიპასუხებთ, რომ ჯობს ამ თემაზეო თქვათ ისაუბროს ექიმი, რომ კონკრეტულად აკეთებს ინვიტრო განაყოფიერებას. მე ამაზე გაგცემთ მესმის, მაგრამ მე აქვე გაგცემთ პასუხს, რომ როგორც წესი, აი მსმენელებისგან მოდის ხოლმე შენიშვნები, რომ ექიმები ძალიან ხშირად ადრე გასცემენ ან რეკომენდაციას ან გვიან, ამიტომ მე მინდა ისეთმა ექიმმა ისაუბროს ამ თემაზე, რომელსაც კიდევ უფრო შორს წასული კვალიფიკაცია აქვს. ასე რომ თუ შეიძლება შემდეგ გადაცემაში ძალიან მინდა რომ გადაცემა დაუთმოთ უშვილობას უწრფელი, მაგრამ ცოტა გადაჭარბებული. მე მინდა რომ ჩვენ აი უშვილობას დაუთმოთ გადაცემა და იმას რა დროს არის ორსულისთვის მიზანშეწონილი, აღარ ვიწვალოთ ბევრი, აღარ ვიფიქროთ ბევრი, აღარ ვიმკურნალოთ ბევრი, არამედ პირდაპირ მივიდეთ და გავაკეთოთ ის, რაც ჯამში უკეთესი შედეგის მომტანი იქნება, დაზოგავს დროს და დაზოგავს აი ძალიან სტრესს, რაც შეიძლება. ანუ აი ეს მინდა რომ გავაკეთოთ ამ ნაწილში, რომ მე ვიცი რომ თქვენთან ამ კატეგორიის, ანუ უშვილობაზე მკურნალი პაციენტების რიცხვიც დიდია. საკმაოდ დიდია, სამწუხაროდ, ნუ ისევ გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენი ეკოლოგია ქვია. დიდი მადლობა მინდა გითხრათ. ძალიან საინტერესო. დიდი მადლობა თქვენ ქალბატონ ნატა. ძალიან სასიამოვნო სიტყვებისთვის და ასეთი ცოტა ჩემი აზრით გადაჭარბებული, მაგრამ ასეთი გულწრფელი შეფასებისთვის უკვე მას შემდეგ რაც უღმესი მადლობა ნდობისთვის, თქვენ, ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს პაციენტებს დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე შეგახსენებთ, რომ იმედის კლინიკის ორსულთა პათოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მეანგინეკოლოგი ლიკა ლუაშვილი საუბრობდა გადაცემაში სტუმრად. მე გემშვიდობებით საუკეთესო სრულებით მომავალ ოთხშაბათამდე ნახვამდის.